Макацма Батумис центрში ჯერ ახალგაზრდა დაჭრა, შემდეგ პოლიციის განყოფილებაში შევარდა და თავის მოკვლა სცადა. Сагамшидобис кен укурет курьер 6 საათზე მე მიშა სასიაშვილი ვარ. Ყოფილი მეუღლის დაჭრაში ბრალდებული მამაკაცი უკვე დაკავებულია ის ჩადენილ დანაშაულს აღიარებს, თუმცა გამოძიებასთან არ თანამშრომლობს და დუმილის უფლებას იყენებს. დაჭრილის მდგომარეობა კი კვლავაც მძიმეა. შეგახსენებთ შემთხვევა ხაშურში, ერთ-ერთი ლამაზი სალონში მოხდა. 33 წლის ქალს მისმა ყოფილმა მეუღლემ ცივი იარაღით მრავლობითი ჭრილობები მიაყენა. ქალს შინაგანი ორგანოები დაზიანებული აქვს. დავით ვალიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. დავით, დანაშაულის მოტივი თუ მაინც არის ცნობილი? Როგორც დაზარალებულის და დაკავებულის ახლობლები ამბობენ, რამდენიმე წლიანი თანაცხოვრების დროს მეუღლეებს შორის არსებობდა კონფლიქტი, თუმცა ეს ფიზიკურ დაპირისპირებამდე არასოდეს მისულა. ბოლო ორი კვირა კი ქალბატონი დაშორდა საკუთარ მეუღლეს და იცხოვრობდა მშობლებთან ერთად. ამ პერიოდის მანძილზე მამაკაცს ჰქონდა არაერთხელ შერიგების მცდელობა, რაზეც თავად ქალბატონი იყო უარზე და უკვე გუშინ სამუშაო ადგილზე სილამაზის სალონში მიაკითხა ყოფილ მეუღლეს, გაიყვანა გვერდით სხვა ოთახში, ააფარა პირზე ხელი მისთვის, რათა ყვირილის ხმა არ გაეგოთ იქ მყოფ სხვა ადამიანებს და ბასრის აგნით მიაყენა დაზიანებები მუცლის არეში. ამ დროს ახალგაზრდა ქალბატონმა საკუთარი ძალებით შეძლო თავის დაღწევა, გამოვიდა ოთახიდან, შველას თხოვა იქ მყოფ ადამიანებს, რა დროსაც მისი ყოფილი მეუღლე, ყოფილმა მეუღლემ კიდევ მოახერხა მისთვის ბასრის აგნით ფიზიკური დაზიანებების მიყენება და ტერიტორიიდან გაიქცა. რაც შეეხება დაშავებულს, ის არ დაელოდა სასწრაფო დახმარების ბრიგადას და საავადმყოფოში საკუთარი ფეხით მივიდა თანამშრომლებთან ერთად. როგორც წინასწარ არის ცნობილი, სავარაუდოდ ამ დანაშაულის ჩადენის დროს ბრალდებული მამაკაცი იმყოფებოდა ნარკოტიკული ნივთიერების დროის ქვეშ. ორი კვირა არ იქნებოდა, რაც დაცილებულები იყვნენ, თუმცა მოდიოდა ეს ბიჭი მეუღლე თავის ჩეულებრივად და თხოვდა შერიგებას, მაგრამ წინააღმდეგი იყო ეს გოგო რა. Мере, ну, аронейр зет мети хма магали саубари ар қопила магат шорис. Уброд боло отахши шейқана да икидан уке қурилис хма ром габидет вегар ушвелет. Маг бичис твис чхупс мизези ар конда ра. Ола хо ра. Боло 2 дрис ганмалобаши хшират шемодиода салмаши ки. 5 чрилоба акс мизенები. 5 цакс да метиц. თავის ფეხით გავიყვანეთ, ანუ მე თვითონ მოვკიდე ხელი და გავიყვანე, გავიქეცით საავადმყოფოში. ხელი რომ მოვკიდე უკვე და მოვითრიე ჩემსკენ ეს გოგონა, ბიჭიც გავარდა უკვე, იმდენი ჭრილობა ჰქონდა მიყენებული, ჩათვალა რომ აღარ იყო ალბათ საჭირო, რავი რა ვთქვა. ძალიან ისე კამერები გაქვთ ხო? კამერები არ გვაქვს, მხოლოდ გარეთ არის ტოტალიზატორის კამერა და იქ ჩანს ყველაფერი, ნუ გარეთ გასვლის მომენტი. დაშავებულს გუშინ გვიან ღამით ჩაუტარდა გადაუდებელი ოპერაცია ხაშურში, რის შემდეგაც მდგომარეობის დამძიმების გამო მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ის გადმოეყვანათ უკვე თბილისში. ის მკურნალობას აგრძელებს ქირურგიის ეროვნულ ცენტრში, იმყოფება მართვით სუნთქვაზე და როგორც მედიკოსები ამბობენ, მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე და ჯერჯერობით ამ ეტაპზე დადებითი დინამიკა ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესების არ შეინიშნება. ციცოცხლის შეუთავსებელი დაზიანებები არის, თუმცა დინამიკა არის დამოკიდებული პაციენტის გამარება როგორი იქნება. რა თქმა უნდა, მიიყენებული ჭრილობების ფონზე არის ეს ყველაფერი განვითარებული, ვინაიდან იგი იყო ღვიძლის დაზიანება, კუჭი იყო დაზიანებული, ასევე ფილტვი იყო დაზიანებული. შესაბამისად დიდი რაოდენობის სისხლის დანაკარგიც არის და აქედან გამომდინარე გვაქვს პოსტჰემორაგიული შოკიც. შემთხვევის ადგილიდან დამნაშავე მიმალვა სცადა, თუმცა პოლიცია მის მალევე დააკავა. როგორც ცნობილია, ის აღიარებს დანაშაულს, მაგრამ უარს ამბობს გამოძიებასთან თანამშრომლობაზე და ამ დრომდე იყენებს დუმილის უფლებას. სავარაუდოდ ბრალს უკვე მას ოფიციალურად ხვალწარუყენ წაუყენებენ. დავით დვალიშვილი საუბრობდა ხაშურში მომხდარი დაჭრის ფაქტზე. სისხლიანი დაპირისპირება მოხდა ბათუმის ცენტრშიც. შუახნის მამაკაცმა ცეცხლსასროლი იარაღით ჯერ ახალგაზრდა მამაკაცი დაჭრა, შემდეგ პოლიციის განყოფილებაში შევარდა, იარაღი მკერდზე მიიდო და გაისროლა. ორივე დაჭრილი ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება. დეტალებით ქეთა ციცქიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ქეთა, როგორია დაშავებულების მდგომარეობა ამ დროისთვის?
Миша, да что было бы с мгомаробам, то есть стабилурия, урия, матганир, чеба, не сават, опошта, и как зеребен, курнал, бас, рачеха, башем, тховас, рогурчон, то сари, снобили, мама, кацма, тавдам с хмелма, рома, мацтахо, тормут, тацлам, де мама, кацидач, рай, комиссии, бизнес-партнеры, батум, шертер, кучазе, мас, укнидан, да, с хатавста, зурги, сареши, сас роли, аритмия, начрилоба, шем, тхови, шем, дек, да, зерале, були, састрапа, дахмар, бас, агарда, одебе, да, и сават, опошта, дахмар, бисатхо, тасатхонела, тава, Авида, амшем тхавишем деки, тавдам схмели, амаве кучазам дебаре, полиции шенобаши, ми виде ганат хадаром, марам дейн мечудистин, мама каци дачра, да гумкерди сареши, укош тавад мигена, цетхсас роли ярагит асавем трилоба, амишем деку кой састрапа дахмара бис бригадам гадай гуана, савад мгопошта, рогурц китхари тахла, ориве матгани агзелебс, да им гопеба, савад мгопоша екиме бис неметол ура бис куэш, рогурц, Армистат слам де мама катис экими адхадебс, ама катма арицис винше изреба да копилика. Исадамиани винс маш тавжда изхада рами зезит мохта из тавдас хма. Როგორც გითხარით, სხვაგანი ხო ეს ყველაფერი მეგონა უბრალოდ რომ მოხდა, გამოვედი იყო ხალხი, სამხრალობა ძალიან ბევრი და სულ ეს არის და ეს სასტრაფოს მანქანაზე, აუ არ მახსოვს და ნამდვილად ვერ გეტყვით რაფერს, მაგრამ აი სასაბათლო ავტომობილები იყო ბევრი, ანუ ორი სამი მანქანა მაინც მინიმუმ. მეორე ქვე განყოფილებიდან, ანუ გორკის ქუჩაზე პოლიციის განყოფილებაში იყო გამოძახება ბრიგადას მისვლისას დახვდა დაჭრილი 50 წლამდე ასაკის მამაკაცი, თვითხილველთა გადმოცემით თავისივე სესლასროლი არაღით მიიღენა. Эпигастрономис арыш. Агенсиевда цесасоли арагис миқенебули чприлоба марджена бичис арыши. Пациенти гадаყვან იქნა საოპერაციო ბლოკში, გაუკეთდა ჭრილობის რევიზია და დაზღვალიერება შეხვდა. ისედაც გადაყვან იქნა ამის პაციენტი ქირურგიულ განყოფილებაში, სადაც მიმდინარეობს დაკვირვება კურნალობა. მისი გადმოცემით ქუჩაში მიმავალს მოესმა გასროლის ხმა, ადრესაც იგზნო ივილი და მოვიდა თვითინები ჩვენ. Рейко батом же сисхиани гарчевис мизези ეს უკვე გამოძება უნდა დაადგინოს და სწორედ საგამოძება უწყებებმა უნდა გასცენ კითხვის პასუხი რატომ დაჭრა ჯერ 50 წლამდე მამაკაცი დამნაშავდა შემდეგ უკვე რატომ სცადა თვითმკვლელობა ამ შემთხვევასთან დაკავშირებით რამდენიმე მუხლით დაიწყო გამოძება შინაგან საქმეთა სამინისტრო ქუჩაში მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით იძიებს საქმეს 118 მუხლით რაც ჯანმრთელობის განზრახ მსუბუქ დაზიანებას გულისხმობს ხოლო პოლიციის შენობაში მომხდარ ფაქტს პროკურატურა იძიებს თვითმკვლელობამდე მიყვანის და ცეცხლსასროლი არაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების მუხლებით. Кетацицкишвили საუბრობდა ბათუმში მომხდარი დაპირისპირების შესახებ და კიდევ ერთი სისხლიანი გარჩევა ამჯერად ქვეყნის საზღვრებს გარეთ. პოლონეთში ჩხუბის დროს საქართველოს მოქალაქე მოკლეს, კიდევ ერთი მოქალაქე კი დაჭრილია. ინციდენტი ლიპნიცას რეგიონში მოხდა, სადაც ერთმანეთს უკრაინისა და საქართველოს მოქალაქეები დაუპირისპირდნენ. პოლონური მედიის ცნობით ჩხუბის დროს დანით 24 წლის ქართველი მოკლეს, მეორე 38 წლის მამაკაცი კი დაჭრილია. დაკავებულია ჩხუბში მონაწილე ერთი უკრაინელი და ორი ქართველი. პოლიცია კიდევ რამდენიმე პირის დაკითხვას გეგმავს. Комплектис мизезики уцнобия. Смитების ოჯახის სამი წევრის მკვლელობაში ბრალდებული საქმის განხილვა გორის სასამართლომ დაასრულა. ამ წუთებში ნაფიცი მსაჯულები ვერდიქტის მისაღებად არიან გასულები. დაახლოებით 3 საათში 12 ნაფიცი მსაჯული გადაწყვეტს დამნაშავეა თუ არა მალხაზ კობაურის სმიტების სასტიკ მკვლელობაში. თუ ისინი დაასკვნიან, რომ კობაური დამნაშავეა, განაჩენს უკვე მოსამართლე გამოიტანს. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია მართლმსაჯულებისთვის. ეს სამი ადამიანი სასტიკად გამოასალმეს სიცოცხლეს. ისინი ამერიკელები, მაგრამ საკუთარი არჩევანით ქართველები იყვნენ. მათ უყვარდათ საქართველო და ქართველი ხალხი. მინდა მადლობა გადავუხადო მათ იმ მხარდაჭერისთვის, რომელიც სმიტების ოჯახის წევრების მიმართ გამოხატეს. დღეს ბრალდების მხარის მიერ წარდგენილი იქნა დასკვნითი სიტყვა, რის შემდგომაც სასამართლო მოისმინა დაცვის მხარის დასკვნითი სიტყვა აღნიშნული შემდგომ ხარეებმა ვისარგებლეთ რეპლიკის უფლებებით, რის შემდგომაც ბრალდებულს ჰქონდა საბოლოო სიტყვა. ჩვენს მიერ სასამართლოს კლამაზე წარმოდგენილი იქნა აბსოლუტურად ყველა მტკიცებულება, რომლებიც ერთობლიობაში ცალსახად ადასტურებს, რომ აღნიშნული დანაშაული ჩადენილია მალხაზ კობაურის მიერ. შესაბამისად, ერთადერთი ვერდიქტი, რომელსაც ველოდებით ბრალდების მხარე დავარ დარწმუნებულები, ეს არის გამამტყუნებელი ვერდიქტი. ფაქტიურად გარდა ვარაუდებისა, არნაირი ესე ვთქვათ პირდაპირ სახის მტკიცებულებები არ
ари, рикшеп твоаши, цинагде губривия, ам цинагде губрив саусеб суара удебит. Бралде бисхаре, ам чуене бибзет саубруб, ситкос цинагде губебзет, умса гауркоулера, чуене би цинагде губазия саубер, одесас махаско баури, рамден метристин даи китхада, холдмасерти чуене бакс, асамартло спецемули, чуен молодини гокс, рус асамартло, да написа жулеби гамуитанен, че сами сердикс. Штилу Атлантикури Альянсис генералурма Диванма Сакартвелос Отахнис Цин датова. Йен Столтенберги Тбилисис Саарташорису аэропортидан Тавробис Цевребма гаацилес, укве отх шабатидан ки Сакартвелос НАТО Самхедро Комитетис Цевреби Ецвавиан. Софос Урабияни визит из деталепсе. НАТО генералурма Диванма датова Сакартвелом антиртидрис ганвало баши рамденими официалури шехведра гамарта Сакартвелос пирвел пиребтан шехта Сакартвелос президент премьер-министр парламентис таунчдомарес аэропорчи сагарео сакмета министрма гаацила министри амбобстром уагресад мишнолвани экзауни лебиром элициан Столтенбергма Тбилиши гаагета. Саубрис темепшорис ихо бунебривия Сакартвелос окупирабули регионеби регионули усаптхоеба шавизва да განსაკუთრებით ამ აქტივობით არის ახლა დაინტერესებული ქართული მხარე შავ ზღვაზე ნატოს აქტივობით და ახლა მოლაპარაკებების პროცესშია. Სწორედ რა რამდენად დიდი როლი ექნება ამ ყველაფერში საქართველოს, ვინაიდან იან სტოლტენბერგმა პირდაპირ თქვა აქ რამდენჯერმე გაიმეორა რომ შავი ზღვა ნატოს ინტერესშია. Мико уагресат саджиро сасаргебло визити дроис туасазрисит гзавнилебис кутхит ромелиц генералурма диванма гаашгера чуен гвакс ძალიან სერიოზული მხარდაჭერა ნატოს პარტნიორი ქვეყნების მხრიდან რაც გაშღერდა генералურმა დივნის ვიზიტის დროს რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი კიდევ ერთხი დადასტურება იყო იმ გზავნილის რომელიც არის ასახული ნატოს ბოლო სამიტის გადაწყვეტილებაში ასევე ვისაუბრეთ ყველა ძირითად საკითხზე Чорис регион шишекмил усаптхоеби ситуация стан мимартебаши асеве шави згвис усаптхоеби сакитхебзе эс тема арис сакартвело натос дгис цесреги ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი шави згва ари თავად მოქცეული натос მთავარ акцентებში და ფოკუსში და საქართველოს როგორც ამ რეგიონის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეყანა და პარტნიორი Ян Столтенберги амбовс ром сакартвелом задулда игос да унда ганахорциелос реформеби имистис ром НАТОС максималура дауахлодес амбовс ром Букарестис гадацкветилеба ром сакартвело гахтеба НАТОС цеври залашия тумса китва роди сак бунебривия зусти пасухи амазе арарсебоб сакартвелом унда гаагдзелос сла НАТОСкен да реформеби арц ерти месаме ქვეყნის гадасацкვეტი ар арис ეს საკითხი амбовс НАТОС генералური მდივანი ეს არის НАТОС და საქართველოს საქმე Ян Столтенбергис წასვლის შემდეგ საქართველოში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ვიზიტია დაგეგმილი ამჯერად ამავე კვირაში ნატოს სამხედრო კომიტეტი ეწვევა საქართველოს. Და რა გზავნილებით დატოვა საქართველო ნატოს გენერალურმა მდივანმა ბოლო შეხვედრა იან სტონტელბერგს პარლამენტის დეპუტატებთან ჰქონდა. მართალია შეხვედრა დახურული იყო მედიისთვის, თუმცა დეპუტატების თქმით მთავარი თემა ქვეყანაში დემოკრატიის განვითარება იყო. ნინო სამყურაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ნინო, რა საკითხებზე გაამახვილეს ყურადღება ამ შეხვედრაზე, რა სწვებიან დეპუტატები? Тех საქართველომ უნდა აიღოს ხელში ეუთოს დასკვნა და ამის მიხედვით ხელმძღვანელოს და გაატაროს ის რეფორმები და გაითვალისწინოს ის რეკომენდაციები, რომელიც სწორედ ამ დასკვნაში არის. ოპოზიცია ამბობს, რომ ერთ-ერთი მთავარი თემა იენს სტოლტენბერგთან შეხვედრის დროს სწორედ იყო დემოკრატიული რეფორმები, ბოლო არჩევნების საპრეზიდენტო და ის თუ რა შენიშვნები ჰქონდა ეუთოს ამის შესახებ დეტალური ინფორმაცია აქვს, როგორც ოპოზიცია ამბობდა, ნატოს გენერალურ მდივანს და მოწოდებაც სწორედ ოფიციალური თბილისის მიმართ და პარლამენტის მიმართ როგორც ოპოზიციის ასევე უმრავლესობის მიმართ იყო ის რომ ეს რეფორმები უნდა გაძლიერდეს და ამ მიმართულებით არაერთი ნაბიჯი უნდა გადაიდგას რადგანაც პრობლემები საპრეზიდენტო არჩევნებზე განსაკუთრებით დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების კუთხით წარმოჩინდა ამბობს ოპოზიცია და ამ მიმართულებით ნაბიჯები ნამდვილად არის გადასადგმელი ოპოზიცია დღეს საუბრობდა იმაზეც რომ შესაძლოა თავდაცვის სფეროში საერთაშორისო მისიებში საქართველო მონაწილეობდეს მაგრამ თუ ოპოზიციის თქმით ქვეყანას უნდა რომ გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა აუცილებელი არის რომ სწორედ დემოკრატიული ინსტიტუტებიც განვითარდეს. რაც შეეხება უმრავლესობას, უმრავლესობა დღეს ამტკიცებდა რომ დემოკრატიული რეფორმების განვითარების კუთხით არაერთი ნაბიჯი გადაიდგა და ქართული ოცნება მათი თქმით მზად არის რომ კიდევ გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები და ყველა ის რეკომენდაცია რომელიც საერთაშორისო მისიების დასკვნებში იყო მოცემული შესრულდეს იენს სტოლტენბერგის ერთ-ერთი მთავარი თემა, როგორც გითხარით, იყო სწორედ ეს საკითხი და ქვეყნის დემოკრატიული პროცესები, მაგრამ ოპოზიცია ამბობს, რომ ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ასევე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა.
Тавари экзавнили НАТОС генералурим дивнис иго, ро айгет ЭУТОС даскуна, да гаатарат ყველა ის რეფორმები, რაც არის აუცილებელი იმისთვის, რომ ქვეყანაში ჩატარდეს დემოკრატიული და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. Ро амис гараше საქართველოს მომავალი ნატოში ვერ იქნება უზრუნველყოფილი. Пирдапири гзавнили иго, ро диах политикури консенсуси, ро шейкнас НАТОში амисთვის აუცილებელია, რომ თქვენ გაატაროთ ის რეფორმები, რაც ჭირდება თქვენ საზოგადოებას, რომ თქვენ საზოგადოებაში გამტკიცდეს დემოკრატია და ადამიანის უფლების, ასე ვთქვი, პატივისცემა და სხვა საერთო ღირებულებები ნატოსთან. საქართველოში მიმდინარე პროცესები ეს არ არის ჩვენი შიდა პროცესები. Ნებისმიერი გაყალბებული არჩევნები, ნებისმიერი ნაბიჯი უკან მედია თავისუფლებისგან, ნებისმიერი პრობლემა სასამართლო რეფორმის გზაზე. ყველაფერი ის, რაც ამცირებს ქართული დემოკრატიის ხარისხს, ამცირებს საქართველოს შანსს სწრაფად გახდეს ნატოს წევრი. Амитом ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ისე როგორც ჩვენი ჯარისკაცების მონაწილეობა სამშვიდობო ოპერაციებში. Аранаклеб მნიშვნელოვანია ჩვენთვის დემოკრატიის გზაზე სწორი ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ ნებისმიერი უკან გადადგმული ნაბიჯი ამცირებს საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივას და ამხრივ გენერალური დივნის მესიჯი ძალიან კაფეა. ცხადია, ნატო ხარს უჭერს იმ დემოკრატიულ რეფორმებს, რაც ჩვენს ქვეყანაში ფორცირებულად ხორციელდება, მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ის ნახტომი და ჩვენ 12 წლის შემდგომ გავაკეთეთ დემოკრატიის თვალსაზრისით ეს ყველასათვის კარგად დასანახია. Ბოლო არჩევნებთან მიმართებაში თავად გენ დივანმა ისაუბრა, რომ ისინი ძირითადად საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებს ეყრნობიან და თავისუფლად ნატოს არა განსაკუთრებული შემფასებელი ჯგუფი და ცხადია იმ ხარვეზებს ჩვენ ყველა ერთად ხედავთ. Ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის გენერალურ მდივანს პარლამენტში კომენტარი არ გაუკეთებია, მაგრამ დილით პრემიერ-მინისტრთან პრესკონფერენციაზე მან ვრცლად ისაუბრა არჩევნებზე, დემოკრატიულ პროცესებზე და თქვა ის, რომ ის ეუთოს დასკვნას საპრეზიდენტო არჩევნებში, არჩევნებზე, რომელიც 2018 წელს გაიმართა საქართველოში, კარგად იცნობს და გააკეთა ღია მინიშნება იმაზე, რომ აუცილებელია გაგრძელდეს ის რეფორმები და შესრულდეს ის რეკომენდაციები, რომელიც ამ დასკვნაშია მოყვანილი. Ინო სამყურაშვილი საუბრობდა იან სტოლტენბერგის გზავნილების შესახებ. საქართველომ უნდა გაითვალისწინოს ეუთოს რეკომენდაციები არჩევნებთან დაკავშირებით და უნდა გააგრძელოს რეფორმები დემოკრატიის განსამტკიცებლად. ასეთია ნატოს გენერალური მდივნის პასუხი კითხვაზე, რა არის საჭირო იმისთვის, რომ ქვეყანა ატლანტიკური ალიანსის წევრი გახდეს. ისი განცხადებით, სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები დემოკრატიის ბირთვია და დემოკრატია ის აუცილებელი კომპონენტია, რომლის გარეშეც ნატოს კარი არავისთვის იხსნება. იენს სტოლტენბერგის თქმით, არც ერთ მესამე ქვეყანას არ აქვს უფლება დაბლოკოს პრეტენდენტი და ალიანსი ერთგული რჩება ბუქარესტის სამიტზე გაკეთებული განცხადებისა, რომ ის საკუთარ რიგებში საქართველოს აუცილებლად მიიღებს. NATO is not an institution that assesses. Ალიანსი არაფასებს არჩევნების შედეგებს, არც იმას, თუ როგორ ჩატარდა. ეს ეუთოს საქმეა, მაგრამ ითვალისწინებთ, რასაც ისინი ამბობენ. მათ შეფასებაში ხაზგასმულია, რომ რეფორმები მნიშვნელოვანია, რადგან სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები ნებისმიერი დემოკრატიის ბირთვია. მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ და ოპოზიციამ ერთად იმუშაონ და შეეცადონ გადალახონ უთანხმოებები, ვინაიდან საჭიროა ორივე მხარემ დემოკრატიის ფუნქციონირება კარგი გახადოს. მთავრობის შეცვლა ნებისმიერი დემოკრატიის განუყოფელი ნაწილია. დემოკრატიის და არჩევნების ჩატარების მთავარი არსი ისაა, რომ ხალხი წყვეტს, ვინ იქნება მთავრობაში. ხალხს ასევე აქვს უფლება მთავრობა შეცვალოს. მშვიდობიან გადაბარებას არსებითი მნიშვნელობა აქვს დემოკრატიული საზოგადოებისთვის. ნატო ეფუძნება დემოკრატიას, კანონის უზენაესობას, პიროვნების თავისუფლებას. მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ შეასრულოს ეუთოს რეკომენდაციები. ეს, რა თქმა უნდა, მთავრობის პასუხისგებლობაა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციამ მიიღოს მონაწილეობა და დაეხმაროს აუცილებელი რეფორმების გატარებაში. ნატოს გენერალური მდივანი მანამდე გრძანისის სასწავლო ცენტრში იმყოფებოდა, სადაც ის მრავალ ეროვნული სწავლების პროცესს გაეცნო და ქართულ სამხედროებს შეხვდა. იან სტოლტენბერგი თბილისში სწორედ ნატოს საქართველოს ერთობლივი სწავლების ფარგლებში იმყოფებოდა. გენერალურმა მდივანმა ქართულ ჯარისკაცებს კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადა საერთაშორისო სამხედრო მისიებში შეტანილი წვლილისთვის. თქვენი სამსახური უაღრესად მნიშვნელოვანია ქვეყნის უსაფრთხოების დაცვისთვის. თქვენ ებრძოდით ტერორიზმს. ჩვენი მიზანი ავღანეთში ბრძოლისა არის ის, რომ დავრწმუნდეთ, რომ ეს ქვეყანა არასდროს გახდება ტერორიზმის ბუდე. ძალიან დიდი მადლობა სამშვიდობო მისიაში შეტანილი წვლილისთვის. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ავღანეთი აღარ არის თავშესაფარი ალ-ქაიდასთვის. აღიარა ბატონმა გენერალურმა მდივანმა დღეს გესმოდა თქვენ ყველას.
რომ ძალიან შთამბეჭდავი რეფორმები განხორციელდა თავდაცვის უწყების ფარგლებში. განსაკუთრებით ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ შევძელით ბოლო ორი წლის განმავლობაში თავდაცვის ბიუჯეტიდან 20% მიგვემართა ძირითადი შეიარაღების შესყიდვებისთვის და აღნიშნა ინტენსივობა და მაღალი დინამიკა და მასშტაბურობა ერთობლივი სწავლებებისა, რომელიც ამ წლების განმავლობაში ერთად ჩავატარეთ და რომელსაც ასევე ექნება მომავალშიც მყარი საფუძველი კიდე უფრო ნატოსთან დაახლოების ჩვენი ქვეყნისა, რაც იქნება იმ პრინციპის რეალიზება, რასაც ქვია მეტი ნატო საქართველოს. ეს არის სწავლების სერიის მეორე ეტაპი, რომელიც ტარდება საქართველოში, სადაც საქართველოს როგორც ჩამტარებელის, ასევე სწავლების დირექტორის როლი აკისრია, რაც პირველი შემთხვევა არის ნატოსთვის, რომ არა ნატოს ქვეყანა ასრულებს ამ ორივე როლს ერთიანად. სწავლების სცენარი არის შექმნილი, ის არ არის რომელიმე კონკრეტულ ქვეყანაზე ორიენტირებული, ის მიმდინარეობს კრიზისის მართვის ოპერაციის კვალდაკვალ. სწავლება ჩატარდება ორი კვირის განმავლობაში, მასში მონაწილეობს 24 ქვეყანა, პარტნიორი და ნატოს წევრი და სწავლების დასასრული იქნება 29 მარტს ამ თვის ბოლოს. საქართველო ნატოს ღირებული პარტნიორია და ქვეყანა აუცილებლად გახდება ალიანსის წევრი, თუ ის რეფორმების გზას გააგრძელებს. ეს განცხადება იანს სტოლტენბერგმა მანამდე ქვეყნის პრეზიდენტთან გამართულ შეხვედრაზე გააკეთა. სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრისას საუბარი ასევე შეეხო საქართველოს ოკუპირებულ რეგიონში შექმნილ მძიმე ვითარებასაც. ბოლოს ერთმანეთს ბრიუსელში შევხვდით, ახლა თბილისში ხვდებით. ეს აჩვენებს ჩვენი პარტნიორობის უმაღლეს დონეს და სიძლიერეს. საქართველო ნატოს ფასეული პარტნიორია. მოგვიანებით მოვინახულებთ ერთობლივ ცენტრს, სადაც ტარდება წვრთნა. ესეც აჩვენებს, რომ ნატოს ჯარისკაცებსაც და ქართულ სამხედროებსაც შეუძლიათ ერთად ოპერირება და მუშაობა. მჭიდრო ერთობლივი მუშაობით ჩვენ ვაძლიებთ ნატოს მოკავშირეების უსაფრთხოებას და ვეხმარებით საქართველოს, რაც ორივეს ინტერესშია. ჩვენ მივესალმებით საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესს. ტარდება რეფორმები და წოდებთ რეფორმების ეს გზა განაგრძოთ. ნატოს წევრებმა არაერთხელ განაცხადეს, რომ საქართველო გახდება ალიანსის წევრი. მეპირადად ვესწრებოდი 2008 წელს ბუქარესტის სამიტს, სადაც პირველად გაკეთდა ეს განცხადება. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს მხარდაჭერას ნატოში გაწევრიანებისკენ მიმავალ გზაზე. ჩვენ მოუწოდებთ რუსეთს გამოიყვანოს ჯარი სამხრეთ ოსეთიდან და აფხაზეთიდან და გააუქმოს მათი დამოუკიდებლობის აღიარება, რადგან ორივე საქართველოს ნაწილია. არა, არჩევნები სულ არ ყოფილა. აქ იყო ჩეულებრივი, რაც უკვე იცით, ანუ ღია კარების პოლიცია, პოლიტიკა და ის მიდგომა, რაც არის ნატოსი, რომ რაც შეიძლება მეტი თანამშრომლობა იყოს საქართველოსთან, მაგრამ ჩემი მთავარი გზავნილი დღეს სწორედ იყო ოკუპირებულ ტერიტორიების საკითხზე. რამე თუ ძალიან დამძიმდა ოკუპაციის ხასთან ყველა რუსეთის ქმედებები, ეს იქნება მცოცავი საზღვარი სხვადასხვა ადგილებზე, ეს იქნება გატაცებები, თუ ეს იქნება ის მუქარები, რაც ისმოდა თუნდაც ბოლო პერიოდში, თუნდაც სწორედ ნატოს წევრების შესახებ. ჩვენ არ ვიცვლით ჩვენ სამშვიდობო გზავნილებს. სხვა პოლიტიკა საქართველოს არ გააჩნია, უნდა გააქტიურდეს ჟენევის ფორმატი, მიიღოს იმან პოლიტიკური დატვირთვა, ან ჟენევაში, ან სხვანაირად. გენერალური მდივნის განცხადებით, ყირიმის ანექსიისა და რუსეთის აგრესიული ქმედებების შემდეგ შავი ზღვა ნატოს პრიორიტეტებში წამყვან ადგილზეა. სტოლტენბერგმა კონკრეტულ ზომებზე ციცაობრა, რომელსაც ალიანსი ამ მხრივ თავდაცვის უნარიანობის ასამაღლებლად მიმართავს. მისი თქმით, რეგიონულ პოლიტიკაში საქართველოს წამყვანი ადგილი უკავია. შავი ზღვა მნიშვნელოვანი რეგიონია ნატოსთვის და საქართველოსთვის. უნდა გავაცნობიეროთ, რომ რუსეთი აძლიერებს კონტინგენტს შავ ზღვაში, განსაკუთრებით ყირიმის ანექსიის შემდეგ. ასევე ვნახეთ რუსეთის
რუსეთის აგრესია უკრაინული გემების მიმართ ქერჩის სრუტეში. ნატომაც გაზარდა კონტინგენტი შავი ზღვის რეგიონში და მუშაობს საქართველოსთან უსაფრთხოებასთან დაკავშირებული გამოწვევები მოაგვაროთ. ნატოს უფრო მეტი გემი, ავიაცია და ჯარი ხავს, მაგალითად რუმინეთში. ამჟამად ნატოს ორი გემია შავ ზღვაში. რამდენიმე დღის წინ ჩატარდა წვრთნაც. მოხარული ვართ, რომ დავიწყეთ თანამშრომლობა საქართველოს სანაპირო დაცვასთან. წვრთნას ვუტარებთ საბორდაჟე ჯგუფებს და განვიხილავთ კიდევ რა შეიძლება გავაკეთოთ საქართველოსთან ერთად საზღვაო შესაძლებლობებით. საქართველოს აქვს უნიკალური გეოგრაფიული მდებარეობა, ჩვენი ეკონომიკური სტრატეგიის განყოფილი ნაწილია, რომ საქართველო აუცილებლად უნდა გადავაქციოთ რეგიონალურ ჰაბად, მათ შორის ტრანსპორტის და ლოჯისტიკის მიმართულებით, რომელიც ყველა განზომილებას მოიცავს. Да, რა თქმა უნდა, საქართველოს აუცილებლად ექნება ღრმაწვოვანი პორტი. Ჩვენ სულ მხარდაჭერას უცხადებთ ანაკლიის კონსორციუმს, რომ მათ შეძლონ თავიანთი საინვესტიციო ვალდებულების შესრულება. Ჩვენ ძალიან აქტიური მონაწილეობა მივიღეთ იმაში, რომ როგორც ჩვენი ევროპელი პარტნიორები, ასევე ამერიკელი პარტნიორები ძალიან მნიშვნელოვან დატვირთვას აძლევენ საქართველოში ღრმაწვოვანი პორტის არსებობას და საქართველოს აუცილებლად ექნება მაწყოვანი პორტი. Да, დღის სხვა თემები. Სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ვანო მერაბიშვილის ვადაზე ადრე გათავისუფლების საკითხს იუსტიციის სამინისტრო ხელახლა განიხილავს. გათავისუფლებაზე უარი კომისიამ ყოფილ პრემიერს უკვე უთხრა მიმდინარე წლის 24 იანვარს, თუმცა ადვოკატებმა ეს გადაწყვეტილება საქალაქო სასამართლოში გაასაჩივრეს და სასამართლომაც ახლა დაადგინა, რომ გათავისუფლებაზე უარი მერაბიშვილს უსამართლოდ უთხრეს. შესაბამისად, უწყება საკითხის ხელახალი განხილვა დაევალა. სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში კი დღეიდან შევიდა იუსტიციის სამინისტროში კი ამბობენ, რომ საკითხზე კანონით დადგენილ ვადებში იმსჯელა. Ეხლა ხელთ მიკავია გადაწყვეტილება, სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც გააუქმა იუსტიციის სამინისტროს ვადაზე ადრე განთავისუფლების კომისიის ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი თბილისის საქალაქო სასამართლომ, რომლითაც უარი ეთქვა მერაბიშვილის ვადაზე ადრე განთავისუფლებაზე. Და მიუთითა, რომ ის საფუძვლები, რომელიც მოყვანილი ჰქონდა ვადაზე ადრე განთავისუფლების კომისიას, არის უსაფუძვლო და მიუთითა მათ, რომ იმსჯელონ ახლიდან და გამოიტანონ სხვა გადაწყვეტილება. ეს გადაწყვეტილება არის კანონიერ ძალაში შესული. იუსტიციის სამინისტროს ის არ გაუსაჩივრებია სააპელაციო სასამართლოში. შესაბამისად, ვალდებულია ახლა ვადაზე ადრე განთავისუფლების კომისია იმსჯელოს კანონით დადგენილ ვადებში, როგორც წესი ეს ვადები არის 25-25 რიცხვიდან შემდგომი თვის 5 რიცხვამდე და მოახდინოს ახალი სამართლებრივი აქტის გამოცემა. იმის გათვალისწინებით, რომ ვადაზე ადრე განთავისუფლების კომისიამ, რაც ჩვენ ქონდა გასაჩივრებული თავის სამართლებრივ აქტში ჩაწერილი საფუძვლები სასამართლოს მიერ იქნა მიჩნეული უსაფუძვლოდ, რჩება ერთადერთი გამოსავალი, რომ მათ იმსჯელონ დაუყოვნებლივ და გაანთავისუფლონ მერაბიშვილი საპატიმროდან. წინა შემთხვევებში, როდესაც ჩვენ უარს გვეუბნეოდნენ, ჩვენ ვასაჩივრებით მას სასამართლოში და სასამართლო ტოვებდა მას უცვლელად. ამ შემთხვევაში ჩვენ გვიჭირავს სასამართლოს გადაწყვეტილება, სადაც თავად სასამართლო ამბობს, რომ მის მიმართ გამოტანილი ეს აქტი არის უსაფუძვლო, რომელიც კიდევ ვიმეორებ, კანონიერ ძალაშია შესული და არ გასაჩივრებულა. შესაბამისად, აღმასრულებელ ხელისუფლებას აქვს ახლა სიტუაცია, როდესაც მან ან უნდა აღასრულოს სასამართლო გადაწყვეტილება, ან არ უნდა აღასრულოს, ხო? ახლა სასამართლო გადაწყვეტილების არ შესრულება და არ აღსრულება, ანუ ხვდებით, რაზეც არის საუბარი, მაშინ გამოდის, რომ უბრალოდ ის კი არა, რასაც ჩვენამდენი ხანი ვამბობდით, რომ მერაბიშვილი არის პოლიტიკური პატიმარი, ეს იქნება უფრო ღიად დადასტურებული. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში იუსტიციის სამინისტროს სხვა გამოსავალი აღარ აქვს, ის ვალდებულია შეასრულოს სასამართლოს გადაწყვეტილება. Социальные мушакები მთელი ქვეყნის მასშტაბით კლავ გაფიცულები არიან. 7 საათისთვის соцмушакები და ადამიანები, რომლებიც მათ солиდარობას უცხადებენ, კანცელარიასთან მასშტაბურ აქციას გამართავენ. პროტესტს უკვე შეუერთდა სამოქალაქო სექტორი. პრეტენზიების პასუხად კი ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ გაფიცულებს ახალს ვერაფერს თავაზობენ და უწყება ახლა საკუთარი ძალებით მათ დროებით ჩანაცვლებას შეეცდება, რათა სერვისების გარეშე არ დარჩნენ ის მოქალაქეები, რომლებსაც დახმარება სჭირდებათ. გაფიცვა იქამდე გაგრძელდება, ვიდრე არ გაუმჯობესდება ერთის მხრივ соцмушакთა სამშაობირობები, მეორეს მხრივ კი ვიდრე არ გაჩნდება რეალური რესურსი ძალადობის მსხვერპლთა სათანადოდ დასახმარებლად. ყველას ვარწმუნებ, რომ არც ერთ მოსარგებლეს ამ სოციალური პროგრამებისას შეფერხება არ შეექმნება. ამ სამუშაოს უკვე ასრულებენ ჯანდაცვის სამინისტროს სხვა თანამშრომლები და ასე გაგრძელდება იქამდე, სანამ არ დავრწმუნდებით, რომ წვეთა არ მოხდება. რაც შეეხება გაფიცვას, სოციალური მუშაკების დიდმა ნაწილმა თავისი არჩევანი გააკეთა ამ გაფიცვით. ჩვენ მათ შევთავაზეთ რეალური სამოქმედო გეგმა, თუ როგორ უნდა მოგვარდეს ის რეალური პრობლემები, რომელიც მათ აქვს.
შეურაც ყოფა არის ზოგადად ბავშთა და ადამიანის უფლებების, იმიტომ რომ ვინ უნდა იმუშაოს სოციალური მუშაკის ნაცვლად, იურისტმა, ფსიქოლოგმა, კანცელარიის მუშაკმა, საპენსიო თანამშრომელმა, თუ ვინ უნდა შეასრულოს სოციალური მუშაკის როლი? ჩვენ ვიხვეწებით ფსიქოლოგს ბავშვისთვის, რომელიც არის გაუპატიურების მსხვერპლი და ისინი გვეუბნებიან, რომ ამატებენ ერთ ფსიქოლოგს და თუ კი ბავშვი აქამდე ელოდებოდა 7 თვე რიგს, ახლა დაელოდება 5 თვე თუ 4 თვე ნახევარი თუ 3 თვე ნახევარი, ეს არის დაცინვა. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებამ პრიორიტეტები სწორედ განსაზღვროს და სწორად გადაანაწილოს და მე ვფიქრობ, რომ სოციმუშაკების უფლებების დაცვა, მათი სამუშაო პირობები, მათი სამუშაო გარემო პრიორიტეტებში უნდა იზრდეს ამ საზოგადოებას, იმიტომ რომ ისინი უამრავ გაჭირებულ ჩვენს დას და ძმას ემსახურებიან და თუ მათი უფლება დაუცველი იქნება, ისინი დაუცველ მოქალაქეების უფლებებს ვერ დაიცავენ. Регионებში სოციალური მომსახურების სააგენტოს ოფისები დილიდან ცარიელია. ბათუმში ოფისში მისულ ხელმძღვანელობას სოციალური მუშაკების სამუშაო ოთახებში მხოლოდ წარწერები დახვდათ. ვიფიცებით ჩვენი უფლებების დასაცავად, რათა შევძლოთ სხვათა უფლებების დაცვა. გაფიცული სოციმუშაკები აჭარის თითქმის ყველა რაიონიდან ბათუმში ვარდების სკვერში შეიკრიბნენ და საყოველთაო პროტესტს იქიდან შეუერთდნენ. აქციის ერთ-ერთი მონაწილის თქმით, რომელიც ქობულეთიდან იყო, ხელმძღვანელობის მხრიდან მასზე განხორციელდა მუქარა. აქციას არასამთავრობო სექტორი რეგიონებშიც შეუერთდა. Დღეს გამოვეგეთ გაფიცვაზე, იმიტომ სხვა გზა აღარ დაგვიტოვა ჩვენმა დამსაქმებელმა. ჩვენ ვიფიცებით, იმიტომ რომ არა გვაქვს ადამიანური რესურსი, არა გვაქვს მომსახურება, არის კატასტროფულად მძიმე მდგომარეობა, ვინაიდან სისტემა ჩამოიშალა და ვართ კრიტიკულ მდგომარეობაში, ვმუშაობთ ცარიელი ხელებით. Და ჩვენ არ გვინდა გახდეთ დამნაშავეები, ამიტომ დღეს გადავწყვიტეთ, გამოვიდეთ და გავიფიცოთ და დავანახოთ ხალხს, რამდენად საჭიროა სოციალური მუშაკი. Социальные мушакеби гафицулеби იყვნენ იმერეთის რეგიონშიც, ქუთაისში სოციალური მომსახურების სააგენტოს რეგიონულ ოფისთან შეიკრიბნენ ისინი. Социальные мушакеби უმძიმესი სამუშაო პირობების გაუმჯობესებას და თანამშრომელთა დამატებას ითხოვენ. აქციის მონაწილეებს ახალგაზრდა იურისტებიც შეუერთდნენ. Социальные мушакеба კოლექტიური დავა მომსახურების სააგენტოს წინააღმდეგ 2019 წლის 8 თებერვალს დაიწყეს. თვენახევრიანი მედიაციის პროცესი კი დღემდე უშედეგოდ მიმდინარეობს. ჩვენი მთავარი მოთხოვნა ესაა დღეს ჩვენი პროფესიის სოციალურ სამუშაოს გადარჩენა, რომელიც დღითი დღე გაუსაძლეს პირობებში ვართ სოციალური მუშაკები და ვითხოვთ რესურსებს, სერვისებს ჩვენი ბენეფიციარებისთვის. ჩვენ დღეს გავართ აქ არა მარტო ჩვენი პროფესიის, არამედ ჩვენი ბენეფიციარების გადასარჩენად. Социальные мушакеби гафицулеби არიან კახეთის რეგიონშიც, ისინი თელავში შეიკრიბნენ და ხელისუფლებას კიდევ ერთხელ საკუთარი მოთხოვნები შეახსენეს. მათი თქმით არ აქვთ ელემენტარული სამუშაო პირობები, დაბალი ანაზღაურება, დიდი შესასრულებელი სამუშაოს მოცულობა და პასუხისგებლობაც, ხოლო კარდაკარ სიარული ხშირად საკუთარი ხარჯებით უწევთ. ადგილების პრობლემა აქვს ტრანსპორტის მხრივ. Არის შემთხვევები, როდესაც გადაუდებელია და ამ დროს მანქანას კი გამოგვიყოთ ჩვენ სამხარეო ცენტრი, მაგრამ ყოველთვის ეს არ ხერხდება, რადგან მხოლოდ ერთი მანქანა. ამიტომ ჩვენ გვიწევს ფეხით სიარული უამრავ ოჯახში, უამრავ ვიზიტზე, სოფლებში, საიდანაც დაბრუნება ჩვენ ძალიან გვიჭირს და რაც მთავარია, ტრანსპორტირების ხარჯს ჩვენი ჯიბიდან, ჩვენი ხელფასიდან ვიღებთ. Შოლეტურ არჩევნებზე მართველი გუნდის მიერ დასახელებულ კანდიდატებს ოპოზიციაში აფასებენ. ოპონენტების აზრით, ქართულ ოცნებას ვერც ახალი და ვერც ძველი სახეები ვეღარ უშველიან. მართველი გუნდის ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ წარმატება შოლეტურ არჩევნებში სწორედ ოპოზიციური კანდიდატების მხარეს იქნება. 98 წელს ეს ბატონი მოიყვანეს პარტიაში ჩვენთან, როგორც წარჩინებული გინეკოლოგი, ექიმი, ქალბატონების იმედი. Да, мец актуалнеблу, მე იმით რომ გამოადგებოდა დედაქალაქ მედიცინას საზოგადოებას, ჩავწერე სიაში და დავნიშნე პირდაპირი გაგებით თბილისის საკრებულოს თავმჯდომარედ. საიდანაც რამდენიმე თვეში ტყაპანი მოადინა შევარდნაძის ბანაკში და უღალატა პარტიას, უღალატა იმ ხალხს, ვინც ის აირჩია დედაქალაქის დეპუტატად და საკრებულოს თავმჯდომარედ. ივანიშვილს ალბათ მოღალატე ლეიბორისტების გარდა არავინ აღარ დარჩა, ყველა გამოექცა და კიდევ გამოექცევა. რა სახელი და გვარიც არ უნდა არჩიოს ქართულმა უცნებამ საკუთარ კანდიდატებად, დარწმუნებული ვარ ოპოზიციური კანდიდატების წარმატებაში, იმიტომ რომ საზოგადოებას ჭირდება ცვლილებები, ჭირდება უკეთესობა და ცვლილებების და უკეთესობის ერთადერთი გზა არის დღევანდელი ხელისუფლების მშვიდობიანი გზით დამარცხება და ჩამოშორება. რომელი სახელი და გვარიც არ უნდა წარმოადგენდეს ამ ხელისუფლებას კონკრეტულ არჩევნებზე? დარწმუნებული ვართ, რომ ისინი დამაჯერებლად გამოიმარჯვებენ ამ არჩევნებში.
вообще если ария сакмис профессионалеби мат уқарт тавит ставианти калаки софлеби районеби да шесабамисан исини саугетсот гаузгобиан им сакмианобас рас дакавширебулия муниципалитетис ганвитарабас да батон ладос ра чехова мас квола каргат истомс мас садгена велрот арчирдеба дарзбунебули варт ром ис гаамдидреб сакартвелос парламентс Картулма Оцнебам Шуале Дур Арченевши Сагутари кандидаты Бидаа Сахелам Тацминдис Олкши Мажоритар Депутатобис кандидаты Экими Ладо Кахадзеа Рачехеба Меробис кандидатебс Картулма Оцнебис Сахели Цугдичи Кенчсикрис Георги Шенгелия Марнеулчи Заур Даргали Зестапонши Георги Гогличидзе Чиятураши Гиви Модебадзе Холо Холоши Вахтанг Беридзе кандидаты Битрес Партияши Ахла Дабрунебул Майракли Харибашулма Царадкина профессионализм. Мы все хуребен, что есть усахребас. Что мы дарим не будем, а мы дарим не все. Карга тесмит. Зубдидис, зестафонис, чиатурис, хулоза, марнеурис, сачировебеби. Да что есть тунари? Пром царматевит из улом, что они кубернис усахребас. Калатиза зоприз гамит харебас. Че масакши укарусва шилишилевиз бабу ахар, элудеби асет тазахебас. Бабу, родаги захебе, хойци. Там телешери минавлебули энергия, уцва тавс мои хрис. Да, ам дидебул залаши, ам камартул залаши, залем беври мегобарим хав, залем беври ахлобелим хав. Марталеги тхат, пирадат, батон бизинас, асати ситпоти арбичнобди, и рогорис дгез гамол индата, киде вертхал дадастур даром, чони таоб, им таобис аромадген не бивад. Ромеса джеркидем, шоблебис мимад, патевис мимад, цинапребис мимад, дидикте, мардагуи каркавс. Чем инда картули оцнебис хедуеби имтхо вертманец, рома лаурия та стормец лес 1 октомбери, убралут ми дгезаку эр викнебоди, ми викнебоди кардасули, ми вар копили полит патимари, ромелиц активурат мицвалебули гамоведи, урия та стормец лес 8 ноемберс, амитом, ми моралурат, орията с текстмечи, орията с трамечи, гамуцхадим хардачера, картули от снебис кандидат, ес ико сгвари, им режим сада картули от снеба шорис. Что нам дали мецучи, реклама еще не дала. Ачарабетис уахлеси. Хвелазе срафи да мумгебиани тамаши авиатори.